Kide urtkhel mogesalmobit eterši akhali 6-e Tornike Kverenchuladzestan ertat. Საკანონმდებლო ორგანოში დღეს დეპუტატებს გარდა საბიუჯეტო ცვლილებებისა კენჭი აუდიტის სამსახურის ახალი ხელმძღვანელის პოსტზე ლაშა თორდიას კანდიდატურაზეც უნდა ეყარათ. პარლამენტში ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, დაამტკიცეს თუ არა თორდია აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე? Directorul სახელმწიფო auditorii, სახელმწიფო auditorii სამსახურის generalul auditorat, 83 ხმით, ორი წინააღმდეგ პარლამენტმა ლაშა თორდია დაამტკიცა. Სწორედ ლაშა თორდია დაიკავებს იმ ადგილს, რომელსაც აქამდე ლევან ბეჟაშვილი იკავებდა. Როგორც ახალი აუდიტორი, უკვე მედიასთან საუბარში აცხადებს, ძირითადი კურსი შენარჩუნებული იქნება, ასე ვთქვათ, ამ სამსახურის მუშაობისა, თუმცა რაც შეეხება პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიმართულებით, კი ეს სამსახური გახდება უფრო პრევენციული ხასიათის, ვიდრე სადამსჯელო ეს განცხადება. De bagaketa, უკვე ახალმა აუდიტორმა მედიასთან. Მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ის რეფორმები, რომელიც მიმდინარეობს, გაგრძელდეს იგივე წარმატებით, როგორც მიმდინარეობდა ლევან ბეჟაშვილის გენერალური აუდიტორობის პერიოდში. შესაბამისად, მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ის დაწყებული რეფორმები მივიდეს ბოლომდე. თუმცა მთავარი რაც არის, რომ ის დაკისრებული მოვალეობები, რომელიც აკისრია ამ სამსახურს, ეფუძნებოდეს ძირითად პრინციპებს და ეს პრინციპები იყოს დამოუკიდებლობა სამსახურის, საჯაროობა, ობიექტურობა და პროფესიონალიზმი. Generalul auditorii tânăm de băbaz, Lașa Tordia, Holod umbrăvle sub am dat, că sam chiar iar da ucira, umbrăvle sub istorie tmanatii, umla otchmus da sam lichmi teoristi ne am de gisor istorie de opoziție, si staro matgen lebi, romeli stres, toma se srebodne, da cehe, ba opoziție, smeo renați umaki, sa efte tu dublu bagamo uchada dreva de ukenci stres. Mă picrob, roi, zaren, ca veci, apasă, sunt vitale, romeli controlis, palata și dresari, da, izrune, psrom, izreforme, romeli, dați că buliar, smisti, n-am vorbit, smier, o să te urmim, ar tule, vid, gandu. Batoin Tordias, candidatul este Ganhil Viseda, misi tamtice, bis procesi, politicuri pasul zgâblu, bis ahiba, sarsme va pirepte, ar ce amita na practicile. În Evrevia, martie mi se zgamă, în torum, va gestet controlul spalator, omel, angariș valde buliari, s-a cartul parlamentului sineșe, uprometat ca procuraturi sistemas, vidre controlul spalatas, mitumetes, masru că sahelii șeți frile, te ghi sahelii cu auditoris, ze pretenzia s-a scadut. Smagram, da, mers monet, controlul spalata, mașina de grad, smucal, câte politicuri gartene, mi-a pșesat pe panu și șevi, dați frile, bebi. Politicul partidului monitoring, ca horsil, ca albatul nativ, mobil, a zis, taosnovit, clienat, gada, ikce, este, kvedana matat, kvedana pupat, sa cartolul sunt tavari procuraturii. Lașa Tordia, cam de icau, da, mi-e suplimentă dați vis comitet, stau și domnul Tamam de Obas, rog, ce întâi s-ar istobili, masam Tamam de Obas, mi se pirueli modgile, urau să obiți să vrie ca herheul, zice, მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ბათუმის მერიამ ქართულ ოცნებას აქციის გასამართად საოცრებათა მოედანი დაუთმო. ამბანის კოშკთან მდებარე მოედანზე მოთხოვნა კოალიციამ მას შემდეგ შეიტანა, რაც ბათუმის მერიამ ევროპის მოედანზე უარი უთხრა. რამდენიმე წუთის წინ დამთავრდა მერიაში საგანგებო ბრიფინგი, რომელსაც მეცხრე არხის ბათუმის ბიუროს რეპორტიორი ნათია როყვა დაესწრო და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნათია, მოგესალმებით და გისმენთ. Tehtarnike, mzadvart, olaze, dididel, amaziat, glida, utmut, coaliția, cartuli, ocnebis, mierda, gegmil, acția, spatum și ganet, hadar, am denimet, utistin, meris administrații suprosma, gela, maharadem. Meriam, cadet, uitarom, coaliția, cartuma, ocnebam, coaliția, cartuli, ocneba, acția, spatum și anbanis, coșc, tanegret, odebu, sau treba, tamoi, danze, kamartaus. Meriam, este cadet, otileba, dresmi, ho, jurnalist, efta, hobit, hutis, nahewar, ze, guatno, საგანგებო ბრიფინგის შესახებ, სპეციალურად გამართულ ბრიფინგზე დამატებით კითხვებს მერის ადმინისტრაციის უფროსმა გელა მახარაძემ არ უპასუხა და შესაბამისად ჩვენთვის გაურკვეველი დარჩა ის გარემოება, გუშინ მერის ადმინისტრაციის უფროსი ამბობდა, რომ ყველა სკვერი, ყველა მოედანი იყო დაკავებული და ისინი ვერ მისცემდნენ ოპოზიციური პარტიების მიერ დაგეგმილ, ვერ დაუთმობდნენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების მიერ დაგეგმილ აქციას ტერიტორიას ბათუმის ცენტრალურ ადგილში. Რაც შეეხება გელა მახარაძეს, მან ბრიფინგზე ასევე აღნიშნა, რომ მართალია მოსახლეობას შეაწუხებს პოლიტიკური პარტიების მიერ ჩატარებული აქცია ბათუმის ცენტრალურ ნაწილში, თუმცა იმედი გამოთქვა, რომ ეს აქცია ჩაივლის ექსესების გარეშე და მოსახლეობას რაიმე ტიპის შეფერხებები არ შეექმნება. Რაც შეეხება კოალიცია ქართული ოცნების წევრებს, ისინი გუშინ კიდევ ერთხელ შეხვდნენ მერიის წარმომადგენლებს და კიდევ ერთხელ სთხოვეს, რომ
Eskonatia Roqua, romelmats Batumis meris gadaqvetleba gagvatsno. Saertashorso Respublikuri Institutis Airais Klevis mihedvit politikuri liderebis reitingshi Mikhail Saakashvili, kholo partiebis reitingshi Natsionaluri Mozdraoba liderobs. Saakashvilis reitingi 73%-ia. Kitkhvaze khval rom saparlamento archebneb igos vis mistsem ditkhmas 53% pasukhobs rom Natsionalur Mozdraobas, 24% kartul otsnebas, 7% ki Khristian Demokratiul Mozdraobas, kholo 21% abobs rom jer ar gadaqvetia. Rats sheikheba sapresidento archebnebs, kitkhvaze khval rom saprezidento archebnebi igos pasukhobis shemdeg nairat gadnatsilda. 37% imkhas Natsionaluri Mozdraobis kandidats dauchjerda. 24% Bidzina Ivanishvili, kholo 7% Georgi Targamadzes. Amerikis Respublikuri Klevis parglebshi khveqnis mashtabit 1500-se meti adamiani gamoikitkha. Tu gada khedavt bolo samklevas, es aris Givendias klevebi, aris Rosner Grimbergis da aris Airais, praktikulat proporcija partiei shoris, aim sam savaravdo partiei shoris, romelis momal parlamentshi shedis, am klevebit, proporcija khmebis ari titkmis erda igive. Faktorot qovel kutkheshi gamgebeli an ubnis inspektori ari miqurdebuli chasaprebuli da akvirdeba am shekhotrebs. Akidan gaomdinare namdulat ver mivichneb sarzmonot im tsifrebs rats ari ak gamokveqnebuli. Da is uzarmazari tsifri gadauchqetavi adamianebisa. Da akhlobit 30% uakhlodeba es tsifri oriwe klevit. Rats pirdapir metqoleps imaze rom უდიდესი ნაწილი ჩვენი ამორჩევლის რომელიც უბრალოდ ვერ ამჟღავნებს თავის პოლიტიკურ სიმპათიებს და ადამიანი რომელიც პოლიტიკურ სიმპათიას ამ ტოტალიტარული რეჟიმის მართლობის პერიოდში ვერ ამჟღავნებს ის ცალსახად მხარს აძლევს და მხარს უჭერს ქართულოცნებას Interpress News is webgurze chatarebuli gamokitkhvis shedegebis mikhedvit ki koalitsia Khartuli Otsneba liderobs meori adgze Natsionaluri Mozdraoba. Kitkhvas khval rom saparlamento archebneb igos romel politikur gaertianebas mistsem ditkhmas. 1853-ma pirma upasqva shemda shedegebi ase gadanatsilda. 56.7% koalitsia Khartuli Otsneba ertiani Natsionaluri Mozdraoba 26.6%. Eronul Demokratiuli partia 2.8%. Khristian Demokratiuli Mozdraoba 2.2%. Akhali memarjvenebi 2.1%. Interpress News is webgurze gamokitkhva 24 ივლისს დაიწყო და 25 დღეს დასრულდა. Caishi prezidentan gasaubreba socialurat dautsvelma Roza Tsqabeliam ver moakherkha samartaldamtsavebma Kalbatoni zalis gamoqenebit gaiqvanes. Mogvenebit Infosqras gadamqvebma jgupma masdan dakavshireba shezlo. Tsqabelia ganmartavs rom mas mkholot dakhmarebis tkhovnas urda prezidentistvis, magram masdan ar miushves da shekhvodris adgili zali daatovebines. Misitkmit droebit moatavses ert-erti satskhovrebeli sakhlis sardabshi mogvenebit ki sakhshi miiqvanes. Kalbatonis tkmit mas gasachumeblat pulits ki shestavazes. Da, e kiraves, pot fi pe tebi, promesa tot, svicnot, por sara, se asahele pe sahe, ki sebe, se izde baro, da vina ho, da vina ho, asahele pe sara, e ori ariant, ori dolule. Și am azi de sege, am moment ce cheni gange pe nevoie. Da, ce gagde, ca da tonă. S-a dat tonă, e scolo, se mișcă, e pagaș. Mă uit la gange pe, ne trebuie vult de chedes. Am moment ce mă uit la gange pe, s-a dat tonă, s-a dat tonă, s-a dat tonă, s-a dat tonă, Maki gamișua gal, ubnit nevorba, aki damit roci, șeno puli agar de cribau, hoza mazev de pus, mi-ar fi ramdeni, coicuri, mi-au sari, mi-a scuvar iar vas. Samartal damtsavebma Zugdidis rayonis sopel Caishis incidentshi monatsile pirebi Bakur Malishava da Gia Guguchia daagaves. Shinagas sakmete saministros informatsiit dakavebulebs problemas Roza Tsqabelias sheuratsqoba miaqenes adgilobrivma sasamartlom 15 dghiani patimroba sheuparda. Amastan shinagas sakmete saministrom samsakhuridan gaatavisqva Zugdidis samkhareos samtavari samartlos saubno ganqopilebis uprosi Gelanaruashvili, romelis Roza Tsqabelias fizikur zaladobis fakts sheestro da amaze reagireba ar moaxtina. 2012-ის 24 ივლისს შინაგან საქმეთა სამინისტროს ზუგდიდის სამხარეო მთავარ სამმართველოს თანამშრომლებმა დააკავეს სოფელ ცაიში მცხოვრები ბაკური მალიშავა და გია გუგუჩია. დაკავებულთა მხრიდან ადგილი ჰქონდა მოქალაქე როზა წაბელიას მიმართ შეურაცხყოფელ ქმედებას. სასამართლომ შეუფარდა ადმინისტრაციული პატიმრობა 15 დღის ვადით. ხოლო თავის მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება და თანამდებობიდან გაათავისუფლა ზუგდიდის სამხარეო მთავარ სამმართველოს საუბრო განყოფილების უფროსი გელანარუშვილი, რომელიც შეესწრო აღნიშნულ ფაქტს, არ გაითვალისწინა რა მასზე კანონით დაკისრებული მოვალეობები და თავიდან არ აიწილა აღნიშნული ინციდენტი.
Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია შეშფოთებას გამოთქვამს ბოლო პერიოდში საიში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. საიას თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილმა პრეზიდენტის ზუგდიდში ვიზიტის დროს მომხდარ ინციდენტზე გაამახვილა ყურადღება. როზა წყაბელიას უცხოპირებმა პრეზიდენტთან შეხვედრის საშუალება არ მისცეს. საიაში ფიქრობენ, რომ გამოძიების დამოუკიდებლად და მიუკერძოებლობა წარმართვისთვის ამ კონკრეტულ საქმეზე გამოძიება უნდა აწარმოოს არა შინაგან საქმეთა სამინისტრო, არამედ საქართველოს პროკურატურა. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რომ მოხდა ორი პირის დაკავება 15 დღით, ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა და ერთი პირი გათავისუფლდა, მაგრამ მიგვაჩნია, რომ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ამ ინციდენტში, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მონაწილეობდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, მონაწილეობდნენ პოლიციელები და ესწრებოდნენ პოლიციელები და შესაბამისად მათ ვალდებულება ჰქონდათ, რომ აღეკვეთათ ეს შემთხვევა. ამიტომ მიგვაჩნია, რომ გამოკვეთილი არის არა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა, არამედ სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები. Ეს ფაქტები უნდა იყოს საოცრებად მიუკერძოებლად ობიექტურად სწრაფად დროულად გამოძიებული და შესაბამისი პასუხისმგებლობა, ადეკვატური პასუხისმგებლობა უნდა დადეს. 17 ივლისის სტიქიამ თელავის რაიონი ყველაზე მეტად დააზარალა, ზუსტი ციფრი ჯერ არ არსებობს. მსგავს სტიქიურ უბედურებას თელაველი უხუცესებიც კი ვერიხსენებენ. მეცხრეხის თელავის ბიურო ბოლო კვირაა საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ნახეთ ჩვენ რეპორტაჟი სტიქიით დაზარალებულ ადამიანებზე. Თელავში სტიქიიდან მერვე დღეს დაზარალებული ოჯახები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. პირმა ლომიძე ერთ-ერთია მათ შორის, რომლებსაც სახლი დაუზიანდათ. დაზარალებულის ვარაუდით, მათ პრინციპულად არ ეხმარებიან იმის გამო, რომ მისი მეუღლე მეცხრე არხის თანამშრომელია. იმის მეორე კაციშვილი არც ნუს არც უკითხავთ რა მდგომარეობა. აი ღობე მოგლეჭილია, ქვევით ბავშვები თამაშობენ, მეშინია კინა არ მოწყდეს და არ დაეცეს ბავშვს. ნუ სახლი რა მდგომარეობაში, ეგ ცალკე თემა. მე ამას უკავშირებს იმას, რომ ჩემი მეუღლე მუშაობს მეცხრე არხის თანამშრომელია და ასე აბსოლუტურად უგულოყოს ჩვენი გაჭირვება. ძლიერმა წვიმამ და ქარმა სოფელ კურდღელაურის მცხოვრები რაზმაძეების კუთვნილი ორივე საცხოვრებელი სახლის სახურავის გარეშე დატოვა. განადგურდა ვენახი და ბახჩეული კულტურების ნარგავები. ადეთ გუდაძურ არის ეგრე ბოსტაში და მადო რა ბას კიდი პამდერას მეტი იმაჟუდა მარდა ოთხი წანა გულზე ნათას გუდაძურ არის ახლა ვერ გამაგიდოს გას საიდა ნათას გუდაძურ არის შავია ბანდა კირი მაგდა შემი გადერ ამა დაკადურ საიდან არის. თელავის მუნიციპალიტეტში დახმარებაზე უარი უთხრეს სტიქიის შედეგად დაზრალებულ კიდევ ორ ოჯახს. იყვნენ მოსულები ამ 2-3 დღის უკან, მაგრამ თქვენ რო სახურავი დაზიანებული არ არის და ეს ჩვენ არ გვეხება. არაფერ ყურადღებას არავინ არ გვაქცევს შურო. ძველი ბინა საბუხრებია, ბეჭი უარ დადგა. ბუნებრივი გაზი ჩვენ არ აქვს არაფერი. აი ახლა მშივრები მყავ ბალღები. ვინ გაქცეს ამ სამჯერ ამოედი დღეს. ორივე დღეს ცემენტი ვერ გიყიდიაო და ვერ გამოგილეცნია საბუხრები. რით ვიყიდო? სოციალურად აუცილებელი ვარ. აი სათნოების სახლში დავდივარ. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა მოსახლეობის ბრალდებებზე ადგილობრივი ხელისუფლებისგან პასუხის მიღებას. თუმცა კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციასა და თელავის მუნიციპალიტეტში ხელმძღვანელმა პირებმა კომენტარზე უარის მიზნად მოუცრელობა დაასახელეს. ქართულოცნებაში სტიქი დაზარალებულთა დახმარებისთვის გამოყოფილი თანხების ხარჯვის მონიტორინგის ჯგუფები უკვე შეიქმნა. ამის შესახებ დღევანდელ ბრიფინგზე კოალიციის პრესსპიკერმა მაია ფანჯიკიძემ განაცხადა. მისი თქმით, ბიძინა ივანიშვილის მიერ საქართველოს ბიუჯეტში გადარიცხული 80 მილიონი ლარი უნდა მოხმარდეს სტიქი დაზარალებული მოსახლეობისთვის კომპენსაციების გაცემას. ფანჯიკიძის განცხადებით, რომ არა სტიქიური უბედურება, ბიძინა ივანიშვილი ჯარიმას არ გადაიხდიდა, რადგან სანქცია უკანონოა. მთავრობას გაფლანგული აქვს სარეწველო ფონდები და მოსახლეობას პირდება ძალიან მცირე კომპენსაცია, სწორედ ზარალი არის ძალიან დიდი. სწორედ აი იმის გამო, რომ მოსახლეობა მიიღოს მთლიანი კომპენსაცია თავისი სრული ზარალისა, ბიძინა ივანიშვილმა იპოვა ეს ერთადერთი კანონიერი გზა, რომ ბიუჯეტში შეეტანა ეს 80 მილიონი ლარი. ვლადიმერ უგულავას ხვალ ქართო ჯგუფის დროებითი მმართველის სტატუსი აღარ ექნება. ამის შესახებ ჟურნალისტებს თავად უგულავამ განუცხადა. მისი თქმით, აუდიტორი სრულად არის და აკრედიტორი სრულად არის დაგმაყოფილებული დარჩა ფორმალური მხარე, რომლის შემდეგაც მას ხვალ ბანკის მმართველის სტატუსი აღარ ექნება. უგულავას განცხადებით, იგი ვალდებულია, რომ შექმნილი მდგომარეობის შესახებ აღსრულების ეროვნულ ბიუროს აცნობოს. ბიზნე ევანიშვილის აქციების 100% ქართო ჯგუფში, აქციების 100% ქართო ბანკში, აგრეთვე აქციების 21.7% პროგრეს ბანკში 26 ივნის დაყადაღდა. ჩემი ინფორმაციით დაახლოებით 50 მილიონი დოლარის სესხის გაცემას აპირებდნენ, რისი განხორციელებაც შეუძლებელი იქნებოდა, თუ დაახლოებით ამ თანხისას ისინი არ გაყიდნენ მომგებიან აქტივებს. ანუ
ესეთი იდეა იყო, რაც იკვეთება, რომ მომგებიანი აქტივები უნდა გაეყიდათ და ზარალიანი აქტივები უნდა შეეძინათ. Pidina Ivanishvilma dakisrebuli jarima gadaikhada amis shesakheb sakhmtsipo auditis samsakhurma ofitsialuri gantsxadeba gaaketa. 77.325.075 lari da aghsulebis saphasuri 5 milioni lari. Tanha Ivanishvilma gushin sakartvelos byudzhetshi gadaritsxa. Shegakhsenet rom 24 ivnis mokhalake da politikuri gaertianebebis shesakheb organuli kanonis shesabamisat ukanono shemotsirulobisa da politikuri korruptsiistvis Pidina Ivanishvili dajarinda. Auditis departamentis uprosis Nato Zalishvilis gantsxadebit dakisrebuli jarima pasughisgebelma pirma სრულად დაფარა. Აუდიტის სამსახურის განცხადებით, აუდიტი ყველა სამართალ დარღვევაზე რეაგირებას მომავალშიც გააგრძელებს. Pidina Ivanishvilma დაფარა კანონის საფუძველზე მისთვის დაკისრებული ჯარიმის თანხა 74.325.075 ლარი და აღსრულების საფასური 5.202.764 ლარი. Telecompania Maestros მხარდამჭერი კიდევ ერთი აქცია გამართა პარლამენტის შენობასთან. Აქციაში Maestros თანამშრომლებთან ერთად მედიის სხვა წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და მოქალაქეები მონაწილეობდნენ. Აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს Telecompania Maestros კუთვნილი სატელიტური ანტენების დაყადაღება. Აქციის მონაწილეებმა სიმბოლურად სატელიტურ თეფშებზე ხელმოწერები დატოვეს და პრეზიდენტს გაუგზავნეს. Imitor, ჩვენ თვლით, რომ ეს არის უკანონო გადაწყვეტილება ხელისუფლების და ვერცერთი დამაჯერებელი არგუმენტები პროკურატურამ ვერ წარმოადგინა თუ რატომ დააყადაღა ეს თეფშები. თეფშები დააყადაღეს, ხო? Ai tepșebi cu agara, așa că am tălăs. Echla, cozeb sa agada rebel, mare mele cozeb sa agar guecneva, ciangle sa agar guecneva, da? Ai să te cuagana și eu, ura? Ai să te cuagana, sunt de gamă, uți cadă, zola! გამომძიებელ ჟურნალისტთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ჰენკ ვან ესმა ამსტერდამში სტუდია მონიტორის მხარდასაჭერად კამპანია დაიწყო სახელწოდებით „დააბრუნეთ საგამოძიებო ჟურნალისტიკა საქართველოში“. შემოწირულობის გაკეთება ნებისმიერ მსურველს შეუძლია და მინიმალური თანხად გამომძიებელმა ჟურნალისტმა 5 ამერიკული დოლარი დააწესა. ამ დროისთვის მიკროგადმორიცხვების საშუალებით სტუდია მონიტორის დასახმარებლად 600 ამერიკულ დოლარამდეა შეგროვილი. სტუდია მონიტორს მხარდაჭერა მსოფლიოს სხვადასხვა გამომძიებელმა ჟურნალისტებმა გამოუცხადეს. Ozurgăci Mihail Saakashvili's vizit is dros gazet Gurianiusi jurnalisteps prezidentis datsvam profesiuli movaleobis shesrulebis sashuale barmisa. Datsvam Gurianiusi jurnalisteps Georgi Kirkelidzesa da Jana Megrelishvils adgilze mopovebuli fotoebi caushala. Rogorc Gurianiusi cers shemtkhovit gaiges rom mat regionshi prezidenti chadioda, radgan viziti gasaidumloebuli iqo da mas artserti media sashuolebis tarmomadgeneli aresreboda. Jurnalistebistvis profesiul sakmenobashi khelis sheshlis fakts jurnalista etikis kartia gamoexmaura. Თელავის საგანგებო შტაბში სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების რეგისტრაცია უკვე ერთი კვირაა მიმდინარეობს, მაგრამ მოსახლეობის ნაწილი ხელისუფლებას მაინც უყურადღებობაში ადანაშაულებს. დაზარალებულები მეცხრეართან საუბარში ამბობენ, რომ დროულად გავლილი რეგისტრაციის მიუხედავად მათთან დასახმარებლად არავინ მისულა. დაზარალებულების ნაწილი დღემდე დაზიანებულ სახლებში ცხოვრობს თელავის მუნიციპალიტეტში. დაზიანებული შენობების შეკეთების კონკრეტულ ვადაზე არ საუბრობენ, თუმცა განმარტავენ, რომ სიების დაზუსტების შემდეგ ყველა ოჯახს ეტაპობრივად დაეხმარებიან. Panjara Tlianat Chavarda Dabla is Nadus Dabli Dar Amuar the Jir Aket Panjaras the Mere Sukarma da is Karishwal Maket Rovira, Teli Panjare Bigwakta, Karibi Shusha Bida is in work down Treo. Ubra Sahili Kwari Chatin, the Iguir Tukira Gavida, the Emission the Karavin Armosla, the Aravin Basuar Gautsevia.
კარები უგანა კარები ფანჯრები რა შუშების ტაბლა ჩამოლაც ეს და საერთოდ არც ფანჯარა გვაქვს არც კარები გვაქვს ისე ვარ წვიმა აი წვიმის ქვეშა ვარ ადგილობრივი ადმინისტრაციული ჩვენი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის მეშვეობით ხდება აღრიცხვა ადგილზემდიან ხდება კომისიური წესი პროცენტი დაფნის რა სახე რა ზიანი მიადგა და იმის მიხედვით მე მოხდება ამსიების გადაცემა და სარალის ანაზღაურება ანუ პირველ კატეგორიას მიეცემა 1500 ლარი მეორე კატეგორიას 1000 ლარი ახალციხის რაიონის სოფელ ანდრია წმინდას წუხელღამით მგლები შეესივნენ ნადირმა ინასარიძეების ოჯახს სამი სულისხვარი დაუგლიჯა. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მსგავსი შემთხვევა პირველი არ არის და მხოლოდ ამ თვის განმავლობაში მგლებმა სოფელში 30 სულზე მეტი პირუტყვი გაანადგურეს. სოფელი ადგილობრივი ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვს ანალოგიური ვითარება ახალციხის სხვა სოფლებშიც. ძალიან დიდი მდგომარეობა სოფელში. შემოდის ნადირი მგელი. რომელიც გარსული სოფელს და ზლიტას მიყავს ბატკანი, ხბო, ცხვარი. ამის გამო თხოვთ ყურადღება მოგვაქციოთ. ჩვენ საცოდავად აქ კლდეზე ვცხოვრობთ, რა წმალებით და რამითა. ამ სიცხეში ცოტა რაღაცები მოკვნას, მაგის იმედზე ვარ და მაგასაც გელი გვიჭანს. საჩხერეში ახალი ულტრათანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი კრიტიკული მედიცინის ცენტრი პაციენტებს ვერ ემსახურება. საავადმყოფოს ექსპლუატაციაში მიღება რაიონის გამგებლის ზურაბ ცერცვაძის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. გამგებელი კი შესაბამისი დოკუმენტის ხელმოწერას არჩქარობს. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. საჩხერის ახალი საავადმყოფოს კარი მხოლოდ ჩვენი გადამღები ჯგუფისთვის გაიღო. 55 საწოლზე გათვლილ საავადმყოფოში მეტ პერსონალისა და პაციენტების შესვლა რაიონის გამგებლის ზურაბ ცერცვაძის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. ცერცვაძე კი ამბობს, რომ შენობას ექსპლუატაციაში ვერ მიიღებს. ჯერჯერობით ექსპლუატაციაში ვერ შევეე კორპუსი, იმიტომ რომ კანონიერად ეგ არის უკანონო მშენებლობა. მშენებლობის ნებართვა არ არის გაცემული. დავცნობთ როგორც ვარგის შენობა და შემდეგ უნდა მივიღოთ ექსპლუატაციას. ამას შეიძლება გარკვეული დრო მოსულია ჩემთან ეს წერილები, დავაწერე არქიტექტურ სამსახურს, ეს დრო გავა, შეისწავლიან ყველაფერს და ყველა პროცედურები ჩათვლით, ჩვენ ამ კორპუსს საბოლოო ჯამში მივიღებთ. საავადმყოფო საქველმოქმედო ფონდმა ატომა აშენა. ფონდის ტექნიკური დირექტორი აცხადებს, რომ კანონდარღვევის შემთხვევაში გამგეობას ობიექტის მშენებლობა უნდა შეეჩერებინა. თუმცა თენგიზ ჯიქიას თქმით, არც მშენებლობა შეჩერებულა, არც ჯარიმა დაუკისრებიათ და სამშენებლო ნორმების დაცვის შესახებ ექსპერტების დასკვნაც მზად არის. შესაბამისი ექსპერტების მიერ შემოწმებულია ობიექტი, თუ აქ წერია, რომ თუ შესაბამისად გაფორმდება აქტი, ქვით არის წარმოდგენის შემდეგ, თუ გადავიხდი, აგერ წერია, ესე იგი, დარღვევისთან გამოცემული აქტისა და დაკისრებული ჯარიმის გადახდის ქვითრის წარმოდგენის შემდეგ ხდება ობიექტის მიღება. ატოს მზადყოფნის მიუხედავად საჩხერეში ამჟამად მხოლოდ ერთი საავადმყოფო მოქმედებს. ადგილობრივები იქ უფასო სამედიცინო მომსახურებით სარგებლობენ, მაგრამ საავადმყოფო მუდმივად გადატვირთულია. სამედიცინო აპარატურა გვაქვს საკმარისი იმისათვის, რომ უფრო მეტ პაციენტსაც მოუვაროთ, უბრალოდ ფიზიკურად ფართობი არ არის და ეს ქმნის საფრთხეს ინფექციის გავრცელების ხრო, იმიტომ რომ ფაქტიურად გადატეხულ დერეფანში გვიწევს პაციენტები, რომელსაც მკაცრი იზოლაცია ჭირდებათ, რომლებიც არიან ძალიან მოწყვლადები ინფექციის განვითარების მხრივ და აი ამ პირობებს ვერ ვიცავთ. ახალი კრიტიკული მედიცინის ცენტრის ასამუშავებლად ატომზად არის დაკისრების შემთხვევაში ჯარიმას გადაიხადოს, მაგრამ გამგეობიდან პასუხს უკვე 9 თვე ელოდებიან. კედაში სოფელი ჯალაბაშვილები მეწყერსაში ზონაში მდებარეობს. წლების წინ სტიქია 12 ოჯახი დააზარალა, დღეს მათ მძიმე პირობებში უწევ ცხოვრება. მოსახლეობამ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. როგორც ქედის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განმარტავენ, პრობლემის მოგვარების მიზნით მოსახლეობის სოციალურ სახლებში გადაყვანა იგეგმება, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლება აშენებს. სოციალური სახლი მხოლოდ 50 ბინიანია, სოფელში კი დახმარებას გაცილებით მეტი ოჯახი საჭიროებს. ქედის რაიონში სოფელი ჯალაბაშვილები მეწყერსაში ზონაში მდებარეობს. წლების წინ სტიქია მაქ 12 ოჯახი დააზარალა. დღემდე მოსახლეობის ნაწილი უამინდობისას მეზობლებს ან საქონლის სადგომს აფარებს თავს. ქარის და წვიმის დროს გავდივართ და მეზობლებში ვაფარებთ თავს და მწნადება შემოვდივართ. რამდენჯერ ბუსეშიც გაგვითენებია ღამე ბავშვებს და ჩვენ. ადგილობრივმა ხელისუფლებამ გასულ წელს 12-ვე ოჯახს 300-დან 5000 ლარამდე ფულადი კომპენსაცია გადასცა, მაგრამ დაზარალებულთათვის ეს თანხა ახალი სახლების ასაშენებლად და უსაფრთხო ადგილზე გადასასვლელად არასაკმარისი აღმოჩნდა. სოფლის მოსახლეობამ დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართა ადგილობრივ ხელისუფლებას, თუმცა უშედეგოდ.
შენო მოგეციცო 5000 ლარი და სიო რა ვქნა იმ 5000 ლარი არ მემდურიმე არც თავრობას არც ხელმძღვანელს არც არავის ოღონდ ამ 5000 ლარი რა ვქნა დამიმატონ დამეხმარონ მომეხმარონ მე არ ვის არ მემდური რა ვქნა მე ქედის მუნიციპალიტეტის გამგებლის განმარტებით სოფელ ჯალაბაშვილების მცხოვრებთა პრობლემა მისთვის ნაცნობია და ერთადერთი გამოსავალი მოსახლეობის სოციალურ სახლში გადაყვანა, რომელიც ადგილობრივი თვითმართველობის დაფინანსებით ჩნდება. ისიც რომ აშენებს რაიონში სოციალურ სახლს, რომელიც დაახლოებით 50 ფინანზე მეტი არის, ჩვენ განვიხილავთ ყველა იმ ოჯახს, ვინც არის სტიქიურად დაზარალებული, როცა შეიქმნება სამთავრობო კომისია და თუ აი ამ კომისიის ფარგლებში გადაწყდება, რომ ხალხს დამატებით უნდა მიეცათ ფინის ფართი, მაშინ მიეცათ. თუ არა და ის, რაც აქვთ ამ ხალხს აღებული ფინანსური კომპენსაციის სახით, ეს არის მათი და დამატებით ჩვენ ვაძლევთ მიწის ფართებს კიდე, რაც თავის დროზე თითოეულ ოჯახთან იყო შეთანხმებული. სოციალური სახლი, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლება სთავაზობს სოფელ ჯალაბაშვილების მცხოვრებლებს, მხოლოდ 50 ბინიანია. სოფელში კი დახმარებას გაცილებით მეტი ოჯახი ითხოვს. მესტიის გამგებელი შმაგი ნაკანი გადადგა, მის შესახებ დღეს მესტიის საკრებულოს ხდომაზე გახდა ცნობილი. გავრცელებული ინფორმაციით საკრებულოს წევრმა ირაკლი ქურდიანმა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა დატოვა და ოპოზიციურ ფრაქციაში გადავიდა. საკრებულოს ხდომა მესხრე არხის გამოჩენისთანავე დახურულად გამოაცხადეს. მაგი ნაკანი იყო ტიპიური მონა, ტიპიური მონა, რომელსაც თავისით არც ერთი გადაწყვეტილება არ მიუღია. როდესაც მე ამ გადაწყვეტილების შესახებ გავიგე, მე თვითონ გადავურიგე ტელეფონზე და უკითხე რა გააკეთე, ეს რა ხდება და პასუხად მივიღე შემდეგი: ხომ იცი, მადალებენ. ეს პასუხი მივიღე და გამიჩა ტელეფონი. მეცხრე არს დღეს გონიოელებმა აცნობეს, რომ პოლიციამ სანაპირო ზოლზე შეზლონგების გაქირავება აუკრძალა. დაუმორჩილებლობის შემთხვევაში მათ დაჯარიმებით და დაპატიმრებით დაემუქრნენ. აკრძალვის საფუძველი სამართალდამცავებს არ დაუკონკრეტებიათ. მოსახლეობის ინფორმაციით გონიო სანაპირო ზოლი, სადაც პოლიცია მოსახლეობას შეზლონგების გაქირავებას უკრძალავს, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ლევან თედორაძეს ეკუთვნის. იჯარით აქვს აღებული. ადგილობრივები პოლიციას თედორაძის ბიზნესის ლობირებაში ადანაშაულებენ. მოგცემთ კომენტარს პრეს სამსახური. გასაგებია, მაგრამ თქვენ დოკუმენტი. ანარჩენი თუ გაინტერესდება მოსახლეობა. ადამიანები ამბობენ, რომ ზეწოლა. არანაირი ზეწოლა არ არის, მიმართეთ პრეს ცენტრს. ამა სარგაშვილი კი არ ამბობს, რომ გლეხობა ააყენებთ და თავრობამ ჩამოსო. გლეხობა დაასაქმეთო. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, რომ გლეხობამ დაასაქმეთ. თედორაძემ და ჭამოს აი ტერიტორია მისი, აი ტერიტორია ბარამდე. ამ ხელა ტერიტორია ამ შეზონების ისთვის, რისთვის უნდა? ჩვენ აგეს სამ ჭამოთ ნახო? ჩვენ გამწარებული ოჯახში უმუშევარი ხალხი ვარ. ჩვენ გამწარებულ ოჯახს კიდევ ეს ზეწოლა მინდა მე? ახალგაზრდა ადვოკატების ინფორმაციით, ოქტომბრის არჩევნებს 1000-მდე მანდატური დააგვირდება. მოახლოებულ არჩევნებში ხელისუფლება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას გეგმავს. ახალგაზრდა ადვოკატთა თქმით, არჩევნებში მანდატურების გამოყენების ფაქტით საქართველოს საარჩევნო კოდექსის 58 და 59 მუხლების ამოქმედების წინაპირობა არსებობს. აღნიშნული მუხლები არჩევნებში ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებისა და თანამდებობრივი ან სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენების აკრძალვას გულისხმობს. ახალგაზრდა ადვოკატები საქართველოს პროკურატურას ამ ფაქტით დაინტერესების მოთხოვნის მიმართავენ და უწყებას ადეკვატური რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ჩვენი დღევანდელი ბრიფინგის თემაც არის მანდატურების ჩართულობის აკრძალვა არჩევნებში, ვინაიდან ხელისუფლებას არ აქვს არანაირი უფლება ადმინისტრაციული რესურსი გამოიყენოს არჩევნების პერიოდში და განაგრძოს ისევე როგორც წინა არჩევნებზე პლანმრჩევლების დაშინება, ხმების გაყალბება და ასე შემდეგ. ხალისფალი არჩევნების მთავარი პრინციპი არის ის, რომ კანონმდებლობიდან გამომდინარე არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღოს ადმინისტრაციულმა რესურსმა. ახალგაზრდა ადვოკატები აი უკვე მერამდენე ბრიფინგზე თქვენი საშუალებით საზოგადოებას ვამჩნობთ ხელისუფლების მხრიდან ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტებს. ის თუ ვინ იქნება ჩვენი პარტიიდან დამკვირვებლები წარმოდგენილი, ჯერ და თქმა უნდა ეს არ არის ცნობილი. ეს როგორც კანონის შესაბამისად იქნება წარდგენილი და იქნება კანონის შესაბამისად წარდგენილი.
დღეს ქართველი ოლიმპიელები ლონდონში მიემგზავრებიან 35 სპორტსმენისგან შემდგარი გუნდი 12 სხვადასხვა სახეობაში ასპარეზებს. საქართველოს მთავრობამ ათლეტების ასახალისებლად სოლიდური ფულადი პრემიები დააწესა. ყველა ვინც ოქროს მედალს მოიპოვებს ჯილდოთ 1.200.000 ამერიკულ დოლარს მიიღებს. ვერცხლის მედალოსანი 30.000 დოლარით დასაჯგრდება, ბრინჯაოსი კი 20.000. აღსანიშნავია, რომ ოქროს მედლისთვის ამ ოდენობის პრემია ოლიმპიადის მონაწილე არც ერთ ქვეყანას არ აქვს დაწესებული. მეორე ადგილზე მყოფ აზერბაიჯანს გამარჯვებულისთვის 510.000 ამერიკული დოლარი აქვს გათვალისწინებული, ყველა დანარჩენ ქვეყანას კი ჯილდოები 250.000 დოლარზე ქვემოთ აქვს განსაზღვრული. Titeuri დაზარალებული ოჯახისთვის საკომპენსაციო თანხა ინდივიდუალურად უნდა განისაზღვროს, ეს განცხადება ახალი მემარჯვენეების ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელმა ლევან კალანდაძემ გააკეთა. მისი თქმით, საჭიროა თითოეული ოჯახისთვის გასატევი ფულადი დახმარების ოდენობის ზარალშესაბამებოდეს. კალანდაძემ აგრო დაზღვევის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და მთავრობას გეგმის შემუშავება მოსთხოვა. Ჩვენ თვლით, რომ სწორედ სამართლიანობის პრინციპზე აგებული უნდა იყოს საკომპენსაციო თანხების გაცემა. სამართლიანობის პრინციპი, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს, ოჯახებს უნდა დაუანგარიშდეთ ინდივიდუალურად, ინდივიდუალურ რეჟიმში ზარალები და შესაბამისად ამ ზარალის, ინდივიდუალური ზარალის შესაბამისად მოხდეს საკომპენსაციო თანხის გაცემა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის სამთავრობო პროგრამის ფარგლებში თიანეთის რაიონის სოფელ ნაქალაქარს ესტუმრა. მერაბიშვილი პირადად გაესწრო ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებს და მათი დაძლევის გზებზე ისაუბრა. სოფელში ერთ-ერთ ოჯახში სტუმრობისას პრემიერ-მინისტრმა მსხვილფეხა პირუტყვის უფასო ვაქცინაციის სახელმწიფო პროგრამაზე ისაუბრა. პროგრამის თანახმად ქვეყნის მასშტაბით თურქულის ხოლო 1 სექტემბრიდან ჯილეხის ვაქცინაცია დაიწყება. ამ მიზნით 250 მობილური ჯგუფი შეიქმნა, რომელიც ვაქცინაციას 3000-მდე სოფელში განახორციელებს. გადავწყვიტეთ, რომ პრევენციის სახით, იმისათვის, რომ არასოდეს არც ერთი ფაქტი არ იყოს საქართველოში დაავადების, დავიწყებთ მასობრივ აცრებს. ეს აცრები გაგრძელდება უწყვეტად, იმისათვის, რომ არავითარი საფრთხე არ არსებობდეს. ჩვენ ავცერით მსხვილფეხა-რქოსანი პირუტყვი თურქული საწინააღმდეგო ვაქცინით, ასევე გაუკეთეთ სანომრე ნიშენი, რომელიც არის ინდივიდუალური, შედის ეს მონაცემთა საერთობაზაში და ხდება შემდგომ ამისი იდენტიფიცირება. ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ თელავში რუსთავში მაჟორიტარობის კანდიდატი წარადგინა. საპარლამენტო არჩევნებში მანდატის მოსაპოვებლად ედებს რუსთავის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოჩა ცეკვაშვილი ებრძოლებს. ეროვნულ დემოკრატები ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტებში მაჟორიტარობის ყველა კანდიდატს კვირის ბოლომდე წარადგენენ. ჩვენ მიგვაშინა, რომ ეს პრობლემები, რომელიც დღეს მოსახლეობას ათუხებს, არ უნდა იყოს ხოლმე წინასაარჩევნო პიარისთვის გამოყენებული, თორემ ეს ბუმერანგივით უკან დაუბრუნდება ნებისმიერ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს საზოგადოებას მოატყუებს. პრობლემებია სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით, პრობლემებია ჯანდაცვასთან დაკავშირებით, პრობლემებია ტრავმირებულ პენსიონერთან დაკავშირებით, რომლებიც ახალგაზრდა გოგო ბიჭები ჩამოვიდნენ ამ ქალაქში, ააშენეს ეს ქალაქი და საწარმოში ტრავმები მიიღეს და დღეს არიან უმოწყალოდ მიტოვებულები და არანაირი მათ პატრონობა არ აქვს. ცაგერის რაიონის სოფელ ორბელში უნიკალური ჯიშის ოჯალეში უკვე აღარ მოხავთ ღვინის. ერთადერთი ქარხანა 2004 წელს დაიხურა და მოსახლეობისთვის ვაზის მოვლა მომგებიანი აღარ არის. მეცხრე არხი ორბელში ჩავიდა და ვითარებაში გარკვევა სცადა. ორბელის ღვინის ქარხანამ წარმოება 2004 წელს რუსეთის სახელმწიფოს მიერ საქართველოსზე დაწესებული ემბარგოს შემდეგ შეწყვიტა. საგადასახადო დავალიანების გამო ქარხნის ხელმძღვანელობა იძულებული გახდა საწარმო სახელმწიფოსთვის გადაეცა. როგორც ქარხნის ყოფილმა დირექტორმა აღნიშნა, ღვინის ქარხანა ეკონომიკის სამინისტროზე გადაცემის შემდეგ მთლიანად განადგურდა. ძვირადღირებული დანადგარები კი ჯართად გაიყიდა. 2006 წელს ხელი მოვაწერეთ მიღება ჩაბარების საქმის ეკონომიკის სამინისტროსთან. ეს ქარხანა შეზღუდული პასუხობების საზოგადოება ორბელი გადავიდა სახელმწიფო საკუთრებაში და ამის შემდეგ კარგი არაფერი არ მომხდარა, ქარხანა გაიძარცვა, განადგურდა, ჩავდარდა და მიწასთან გასწორდა. საქართველოში არსებულ ყურძნის ჯიშებს შორის ორბელური ოჯალეში უნიკალურია. მოსახლეობა იმის გამო, რომ ვენახის მოვლას და მოსავლის რეალიზებას ვერ ახერხებს, იძულებულია ვაზის მოვლაზე უარი თქვას და თავის რჩენის სხვა გზა აირჩიოს. გლეხი ვერ აბარებს ყურძენს ვერსად, დამოკიდებულია ვიღაცა აღმოსავლეთიდან მომსვლელზე, ვაჭრებზე. გლეხის გომარეობა არის ცუდად რა. თუ გამობრუნდება დრო და ექნება რაღაცა ფასი ამ ყურძენს ამდენ წალებას, რომ შვილას ვიხდით წამალში და ისევ წამლობთ, ხო? მანეთაც რო ყურძენს წერებენ, მაშინ ამოგება გექნება, მითხარ, მაშინ ვინ გააშენებს? მაშინ არავინ არ გააშენებს. რუსული ემბარგოს შემდეგ ცაგერის რაიონში ფუნქციონირება ღვინის 4 ქარხანამ შეწყვიტა, რის გამოც ადგილობრივმა მოსახლეობამ შემოსავლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო დაკარგა.
ნაძალადევის რაიონში კავსაძესა და მიმდებარე ქუჩებზე რამდენიმე დღეა წყალი არ მიეწოდება. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ წყლის შეწყვეტის შესახებ ისინი არავის გაუფრთხილება და არც მიზეზია უხსნიათ. ზაფხულის სიცხით შეწუხებული მოსახლეობა წყლის დაუყოვნებლივ მიწოდებას ითხოვს. Ძლელია შუდ როცა მიჩეული ხარ რომ ყველაფერი ნორმალურად მოდის, კარგად არის ყველაფერი და უცბად შეგიჭიტიან ცხალ და არ გატყობინებენ, არაფერს არ გეუნებიან და აწმოდით იხდია რომ ცხალი როდის იქნება არ ვიცით კიდე ცხალი. აი ჭორებით მოდის რომ შეიძლება ორი დღე კიდე არ იყოს. ზოგი ძაღი შეიძლება ხვალ მოვიდეს. და სამი დღე უწყლობა როგორია? იმან რა თქვა ეს რაკენას ვისაც ავატყოფი ხასახში პატარა ხასახში. ჯანი არ აქვს რომ ცხალი ამოიტანოს ამ ხელას სიმაღლიდან. ელემენტარული ცხელი ის არის რა ქვია, საფხულია და სასმელი წყალი არა გვაქვს, გადასავლები წყალი არა გვაქვს. ჩვენ ხო ხალხი ვართ. ან გითხრან ის რომ დაზიანები მიზეზსაც არ გვეუბნებიან ელემენტარული. საქართველოში კიდევ ერთი ძეგლი შეიცვლის ადგილს ამჯერად ქარელში. ადგილობრივ საკრებულოში ქარელის მთავარი მოედნიდან წმინდა გიორგის ძეგლის გადატანის ინიციატორებად ნინოშვილის ქუჩის მცხოვრებლებს ასახელებენ. მეცხრე არხი დღეს ნინოშვილის ქუჩაზე მევიდა, მაგრამ საკრებულოში დოკუმენტის მონუმენტის გადატანის მოთხოვნით შესული წერილის ავტორს ვერ სადმიაგვლია. ქარელის მთავარ მოედანზე წმინდა გიორგის ძეგლის ნაცვლად ჩადრევანი დაიდგმება. გადაწყვეტილება ქარელის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 1 ივნის მიიღო. ძეგლის დემონტაჟის ინიციატორი ქარელის მუნიციპალიტეტის გამგეობა. როგორც მოსახლეობის ისე ჩვენი გადაწყვეტილება იყო და ეს განხილული იყო საკრებულოს დომაზე და მივიღეთ გადაწყვეტილება რომ გადაგვეტანა სხვა ადგილზე. ამ ადგილზე ვაპირებ ჩადრევანის გაკეთებას. ქარელის საკრებულოში ამბობენ რომ ძეგლის გადატანის ინიციატივა ნინოშვილის ქუჩის მცხოვრებლებს ეკუთვნით. ადგილობრივი ხელისუფლება ახლა იმ ადგილს არჩევს თუ სად უნდა განთავსდეს წმინდა გიორგის მონუმენტი. ეს არის საკრებულოს განკარგულების პროექტი, რომელიც მომზადდა საკრებულოს იურიდიული საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიაში გამგებლის წინადადების საფუძველზე. რასაც, რა თქმა უნდა, წინ უძღოდა მოსახლეობის განცხადება და ასევე ქარელის ტერიტორიული ორგანოს სარწმუნებლის მოხსენებითი ვარდი. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა ამერადაც მე საკმის კურსში ვარ, აწარმოებს მოლაპარაკებას სასრული ნაპირებთან იმდენად, რამდენადაც ის არის წმინდა გიორგის მონუმენტი. ამ ეტაპზე მოლაპარაკების პროცესშია საკუთარ განთავსდეს. მეცხრე არხმა ნინოშვილის ქუჩაზე ძეგლის გადატანის ინიციატორთაგან ვერავინ იპოვა, თუმცა შეხვდნენ რესპონდენტები, ვინც საკრებულოს გადაწყვეტილებას ხიად არ ეთანხმება. ძალიან კარგი ძეგლი არის და იყვეს. 15 მოვიდნენ თქვენ გარდა და არაფერი არ დაუწერე. შენ ახავს ხო ბაზრის უკან ახავს? არა, არაფერი არ გვის, არასდროს არაფერი. ავი გამგეობა აძლევს ამ ძეგლის საკითხს, თქვენ თუ გაფიქრებით. არა, არაფერი თქოსი არ აქვს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. რუსეთი დასავლეთ სირიის ოპოზიციის მფარველობაში ადანაშაულებს მოსკოვის სირიის წინააღმდეგ სანქციების შემოღებით უკმაყოფილოა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთი რუსეთის რჩევას არ ითვალისწინებს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებს ტერორისტების გამართლებაში ადანაშაულებს. სერგეი ლავროვის განცხადებით, ვაშინგტონმა დამასკოს სამხრივი სანქციები დაუწესა. სირიის კრიზისის მოუგვარებლობაში მოსკოვი ამერიკასთან ერთად ევროკავშირსაც წდებს ბრალს. Говоря конкретно о санкциях. ჩვენ ვეწინააღმდეგებით სამხრივი სანქციების პრინციპს. მზად ვარ დისკუსიისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ევროკავშირის შეერთებული შტატები და სხვა ქვეყნები სირიის წინააღმდეგ სამხრივ სანქციებს აწესებენ. ეთხებიან, ეს გზა ქაოტურია და წინააღმდეგება გაეროს გადაწყვეტილებებს. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა ქალბატონმა ნულანდმა განაცხადა, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებების ბლოკირების ფონზე სურპრიზი აღარაა სირიაში შეტაკებების ესკალაცია და სწორედ ოპოზიციას ჩადის ამას. ეს ტერორიზმის პირდაპირი გამართლება და სხვა ახსნა არ არსებობს. სირიაში ძალადობის შესაჩერებლად დღეს გაეროს სამშვიდობო მისიის უმაღლესმა წარმომადგენლებმა დამასკოში ასადის ხელისუფლებასთან შეხვედრები გამართეს. გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილების მონიტორინგის ჯგუფს კიდევ 30 დღით გაუხანგრძლივდა მანდატი. You have to hope that the whole იმედი გვაქვს პროცესი შემოbrunდება და საშინელი ძალადობა შეწყდება იმედია პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მივახწევთ. ახლა მთავარი დიალოგია. ამ გვირაბის ბოლოს სინათლე უნდა გამოჩნდეს ცეცხლის შეწყვეტა და ძალადობის შემცირება შესაძლებელია. ამისათვის 30 დღე გვაქვს. ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ რომ მოსახლეობას დაიწვა შეუმსუბუქოთ. თურქეთის სირიის საზღვარი დევნილებისთვის კვლავ გახსნილია. თურქეთის ვაჭრობის მინისტრის განცხადებით, სირიის მოსახლეობას ნებისმიერ დროს შეუძლია თურქეთში გადასვლა და პროდუქტების შეძენა, თუმცა საზღვარზე ვაჭრობა აღძარულია. გიმრუკ კაპლარამზენ საბაჟო გამშვე პუნქტებზე საზღვრები დროებით ჩაიკეტა. სიმართლე არაა, თითქოს თურქეთი ემბარგოს აწესებს. სირიელ ხალხს შეუძლია საზღვრის გადმოკვეთა, საჭირო ნივთების შეძენა და უკან გაბრუნება. სირიაში დღეს სამთავრობო ძალებმა იერიშები განაახლეს. ძიმე ტექნიკის გამოყენებით ასადის მომხრები ქალაქ ალეპოს ბომბავენ.
Politicul Itaușe s-a prins misa rebat Wikileaks-ii dampuzne beli gavlenian advocat Skiraobs Julian Assange, espanel jurist Batazar Garzons da ukavshirda, romelis tavis droze Italiis qopili premier-ministri Silvio Berlusconis uplebebs itsavda. Assange-s imedi aks rom samkhret Amerikashi tavshe safars miigebs. Wikileaks-ii dampuzne beli Londonshi Ekvadoris saelchoshi tveze metia imqopeba. Didi Britanitis sasamartloma Assange-s Shvedetshi ekstraditsiis gadaqvetileba miigo. Shvedetis prokuratura Assange-s seksualur zaladobashi adanashaulebs. Conocemos que Chotis Robilia, rom Baton Massanjma adukadat Baltazar Garzonia iqvana. Baton Garzontan kargi urtiertoba gvaqs. Da arda gaviçqdet. Ki chvens yuridul sistemashi saertashorisho komisiis tsevria. Baton Assange-s upleba gvaqs daukavshirdes advokats da protseduurebis daqeba moitkhovs tavshesapris misadebats. Si hasi. Საპროტესტო აქცია კალიფორნიაში პოლიციამ რეზინის ტყვიებით დაშალა. დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი. ქალაქ ანჰემში ათეულობით ადამიანი 25 წლის მანუელ დიაზის მკვლელობას აპროტესტებს. დანაშაულში ეჭვმიტანილ ახალგაზრდა მამაკაც გაქცევის დროს პოლიციის ოფიცერმა ესროლა, თუმცა შემოწმების შემდეგ დიაზს იარაღი არ აღმოაჩნდა. წელს ანჰემში პოლიციამ 5 ადამიანი მოკლა. Rio de Janeiro-ში პოლიციის შენობას ნარკომოვაჭრეები დაესხნენ თავს დაღუპული პოლიციელი ქალი. თავდასხმა ერთ-ერთ კრიმინალურ გარეუბანში მოხდა, სადაც პოლიციამ აიღო კონტროლი. თავს დაესხნენ სხვა საგუშაგოსაც და დაჭრილია პოლიციელი. დაკავებულია ერთი ეჭვმიტანილი რიოში პოლიციისა და შეიარაღებულ ბანდებს შორის შეტაკებები თითქმის ჩვეულებრივი ამბავია და უამრავი უდანაშაულო ადამიანი იღუპება. Belarusis prezidenti Olimpiadas ვერ დაესწრება Alexandre Lukashenkos Londonshi ჩასვლასა და აკრედიტაციაზე უარი უთხრეს. Მსოფლიოს ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილებას რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელი აპროტესტებს. მისი განცხადებით ოლიმპიადის პოლიტიზირება დაუშვებელია. Კუბის პარლამენტმა ახალი საგადასახადო კანონი მიიღო, რაც კერძო ბიზნესს შეზღუდავს. 2013 წლიდან საზღვარზე მხოლოდ 60 დოლარზე ნაკლები ღირებულების საქონლის განუბაჟებლად შეტანა იქნება შესაძლებელი. ლიმიტს გადაცილებულ ყველა 11 კილოგრამზე კი 10 დოლარი დაწესდება. კუბის ფინანსთა მინისტრის განცხადებით ახალი კანონი ეროვნულ შემოსავალს გაზრდის და ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას უზრუნველყოფს. კერძო ბიზნესის წარმომადგენლების აზრით კი ახალი კანონი შემოსავლებში ამცირებს და ისინი იძულებულები გახდებიან საქონელზე ფასები გაზარდონ. Ahora con el cambio este cae la guana. თავდაპირველად 100 კილოგრამ ტასაცმელში 1500 კუბურ პესოს ვიხდიდი. ახალი კანონის მიხედვით მე იგივე რაოდენობაში 36000 უნდა გადავიხადო. ასე რომ თუ ბიზნესის გაგრძელება მინდა, ფასების უმცირე 50%-ით უნდა გავზარდო. Aduanales que vienen ahora. Კერძო ბიზნესის წარმომადგენლებს დიდი წვლილი შექონდათ ქვეყნის ბიუჯეტში. ახლა კი გადასახადების გაზრდით ზოგი დაიხურება. ზოგი კი საქონელზე ფასებს გაზრდის. Იაპონიის სამხრეთში ვულკანმა გაიყვიძა ფერფლი, დაიფარა ქალაქი კაგოშიმა. კვამლის გამო ქუჩებში მოძრაობა გართულდა, თუმცა ცხელი ლავა დაუსახლებელ ზონაში ტყის ფერდობზე მოხვდა და მოსახლეობა საფრთხე არ ემუქრება. ვალერი მელაძის კონცერტი ბათუმის პიაცაზე. რუსეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი 2 აგვისტოს კონცერტს უწმინდეს მიუძღვნის. ვალერი მელაძე საქართველოს 15 წლიანი პაუზის შემდეგ პირველად გაზაფხულზე ეწვია. თბილისში გამართულმა საღამომ ანშლაგი ჩაიარა. ორგანიზატორები ბათუმშიც ბევრ სტუმარს ელოდებიან. მელომანები არა მხოლოდ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, არამედ უცხოეთიდანაც ჩამოვლენ. მე მიხარია, რომ ამ კონცერტის გარშემო არის ძალიან დიდი აზიოტაჟი. ეს კონცერტი როგორც მოგხსენება, თიგნება ბათუმში 2 აგვისტოს და რაც ჩვენთვის სასიხარულოა, ეს ეძნება ჩვენი უწმინდესი ფარველი ანჯელოზის დღეს. თბილისის პირველი საოპერო ფესტივალი დღეს საღამოს 21 საათზე გალა კონცერტი დასრულდება. ფესტივალი 9 ივლისს პეტრე ჩაიკოვსკის სერენადით გაიხსნა. კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში კონცერტები ქართველი და უცხოელი ოპერის ვარსკვლავების მონაწილეობით გაიმართა. მსმენელს თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის ორკესტრმა უმასპინძლა. დღევანდელ პროგრამაში ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სოლისტები ცნობილ არიებს შეასრულებენ. Festival was very successful. ფესტივალი ძალიან წარმატებული იყო. ბევრი მაყურებელი მოვიდა. მრავალი უცხოელი ესწრებოდა ჩვენს კონცერტებს. ფიქრობ, მთავარ მიზანს მივახციეთ. ჩვენ თბილისში მყოფ აუდიტორიას კლასიკური მუსიკის მოსმენის შესაძლებლობა მიიღეთ. რაც შეეხება მომავალ ფესტივალს, იქნებით უფრო ამბიციურები. მოვიწევთ უცხოელ ვარსკვლავებსაც და უფრო მასშტაბურს გავხდით ჩვენს ფესტივალს. დასაწყისით მაყოფილები ვართ. საერთოდ მე დავესალმები ამ ფესტივალს. ძალიან საინტერესო იქნება. მომავალში ალბათ უფრო გაიზრდება ეს ფესტივალი და იქნება უფრო საინტერესო. So ალბათ ჩამოვიყვანთ უცხოელ მომღერლებსაც, სამისი მედი მაქვს და იქნება შერეული.
შეხვედრა ჩვენი, ჩვენი სოლისტების და უცხოელი სოლისტების. Ხესმე ამით გემფთობებით ახალი ცხრაზე კი ნათია ლაზაშვილთან ერთად დაბრუნდება. ნახვამდის.